tekst. Da, und der hat halt auch das andere Menü, da wo es schon observiert ist, und mit der Schere im Menü, nicht im Bar, da ist es auch. Salut, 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 თავდაცვის სამინისტროსათვის პრიორიტეტული არის ახალგაზრდებთან მუშაობა და ყველა იმ პროექტის მხარდაჭერა, რომელიც მიმდინარეობს როგორც თავდაცვაში განახლების სამინისტროს მხარდაჭერით, ასევე დამოუკიდებელი პროექტები, ისეთი როგორიც არის დიდგორელი. Ჩვენ დღეს გვქონდა შეხვედრა წალკის მუნიციპალიტეტის ბავშვებთან, რომლებმაც მიიღეს მონაწილეობა მარათონში, დავაჯილდოვეს წარმატებული ახალგაზრდები და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს არის როგორც შემეცნებითი პროექტი, ასევე პატრიოტული პროექტი და ჩვენ რა თქმა უნდა ყოველთვის მხარდაჭერები ვიქნებით ასეთი პროექტების. Მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ ამ პროექტისთვის, იმ გაუძლებით, რაც მომცა, გავედი მეორე ადგილზე და მინდა დიდი მადლობა გადავხადო ყველა მასწავლებელს, მონაწილეებს და დიდი წარმატებების რომ ყველას.